ბატონებო და ქალბატონებო, მე მოველ რათა გული ჩემი შემოგთავაზოთ და ულამაზესი, უსაყვარლესი და ხელის გულზე სატარები ქალი ყოველთვის ეს ღიმილს იწვევს ხოლმე მასთან მიმართებაში ეს ამბავი, თვითონ თავის სახეზე იწვევს ღიმილს, მაგრამ მე მაინც ყოველთვის ვიტყვი ამას გაცნობის წამიდან ხელის გულზე სატარები სოფო ბედია. როგორ ახარ ჩემო სიცოცხლე? მოიცა? გასმის მენელს. გეფერები ძალიან ბევრს მიხარია. ყოველთვის თქვენთან სტუმრობა და დიდი მადლობა ესეთი სურპრიზული და ესეთი ფეერვერკი წარდგენისთვის. რა, ტყვილი ვთქვირო მე? არა, შე ყოველთვის ისა გჩვევია ჩემი ესე წარდგენა და მიხარია. ვინც იმსახურებს გენოცოლე და ვინც ნამდვილად და ასე გამოიყურება და ასე მღერის და ღაღადებს ჩვენ ცენტრში, აი ესე წარვადგენთ ხოლმე. სოფა, ჩვენი მეგობრობა უკვე წლებს ფაქტიურად ნახევრის ნახევარ საუკუნეს მაინც ითვლის. მიუხედავად ამისა, შენ ყოველთვის იყავი ხარ და იქნები აქტუალური. მე მჯერა, იმიტომ რომ ყოველ წამ სახლის ძიებაში ხარ. ხან ჩვენი ფორმატით, ხან ჩვენი ფორმატით არა, მაგრამ აი სხვათაშორის მინდა აქვე ვთქვა, რომ ზუსტად შენი ნამღერი ჯეოსტარის 2009 წლის ლაივის არც მოლოდინის ვერსია იყო წინაპირობა იმისა, რომ მე გამეკეთებინა ჩვენს თალღაზე რუბრიკა ლაივ შესრულების, რომელიც აი ესე მოიცავდა მთელ ჩვენი შოუ ბიზნესის ლაივ სიმღერების. ანუ ჩემი შესრულება იყო ეს მუზა იყო, мотиваცია და მუზა იყო შენი შესრულება. და რაღაც ერთია. მე მახსოვს ეს დღეს, ფათაშორის და მე მახსოვს ეს წუთი და მე მინდა რომ შენ გაიხსენო ეს დღე და ეს წუთი ჩემო ძვირფასო, როცა შენ ეს ჯანო კახიძის უბერებელი ჰანგი. ზოგადად ჯანო კახიძე ჩემი ასე ვთქვათ თავარი მუსიკალური мотиваცია და ყოველთვის მის სიმღერებს ზე მამაც და ნუ ზოგადად მთელი ჩემი ოჯახი მის სიმღერებზე გავიზარდეთ და იცი რა, ეს სიმღერა განსაკუთრებული სიმღერაა ჩემს ცხოვრებაში და ის პირველი ლაივი, რომელიც ჯეოსთარი დამხურე, მე პირველი ლაივი და დარბაზი ფეხზე იდგა, ნუ ამ ემოციის დავიწყება არ არსებულია, იმიტომ რომ უბედნიერესი ვიყავი. Ну, პირველი ნაბიჯი იყო, ასე ვთქვათ, ფართო პუბლიკის წინაშე და მადლობა ღმერთს და მადლობა ყველას, ვინც ჩემი, ასე ვთქვათ, ნიჭი ესე ნიც მიცა საშუალება, რომ ესე გამოსულიყო და ყველაფერი ეთქვა. მიუხედავად იმისა, რომ მთელი ოჯახი მღეროდა. მიუხედავად იმისა, რომ მამა კი არ მღეროდა, გალობდა, მე ვიცი, მღეროდა, ცეკვავდა, ნუ ძაა მაგარი კაცი. აი ზუსტად იმაში რა ქვია, სოციალურ ქსელში მე ნანახი მაქვს თუ როგორ ცეკვავ შენ და мама შენი. მაინც აქედან გამომდინარე, დიდ სცენაზე, ნუ ასანა მარც მოლოდინი იქნებოდა, მაგრამ ძალიან ბევრი პროექტი იყო, ძალიან ბევრი კონცერტი იყო. აი ეს პირველი ნათელი წერტილი, რომელი იყო სიმღერისა, რომლითაც სოფო ბედია ხელში აიტაცეს. აი ეს იყო. ეს ხო, მაგრამ ეს პროექტში. მაგრამ მანამდე ხო იყო რაღაცა კონცერტები. მანამდე იყო ესეთ პატარ-პატარა კონცერტები, ესეთი სალონური თემები, ოჯახური რაღაც შეკრებები. ნუ ნუცა სკოლა ნუ პირველი იყო. აი ანდრა, მაგრამ აი ნუცა სკოლა კიდე სხვა რაღაცა იყო. უფრო ანუ ჯეოსტარი უფრო მაინც აი ესე მთელი საქართველო იყო ჩაბმული და ნუ ძალიან ცნობილი და საქართველოსთვის ცნობილი გავხდი ჯეოსტარით. ანუ პირველი შეიძლება ითქვას, რომ წარმატებული ნაბიჯი პირველი იყო ალბათ მაინც ჯეოსტარი, მე ესე ვთქვი. მაინც ჯეოსტარი, მაგრამ აი შენს რეპერტუარში ძალიან ბევრი არა მარტო ჯანო კახიძის, არამედ სხვადასხვა კომპოზიტორების ხელთქმნილი სიმღერებია. მაინც რომელს გამოარჩევდი აი შენი რომელი კომპოზიტორია? აი ფაქტ თანამედროვეობაში. თანამედროვეობაში თუ ჩემთვის რა სიმღერებიც იწერება, ნუ ყოველს არ არის ეს უკვე ახალი, ჩემი ძალიან ახლო მეგობარი და უნიჭიერესი კაკი ბოლქვაძე, მე ძირითადად კაკი ოქროსა და სულ მის სიმღერებს ვასრულებ და ყოველს რაღაცნაირად, იცი რა, კომპოზიტორიც უნდა მოერგოს მომღერალს და მომღერალმაც უნდა მოერგოს კომპოზიტორის მიერ დაწერილი რაღაცა კარგი მუზა ვარ მისთვის და ჩემთვის კიდე განსაკუთრებულად წერს, მოვიკითხა ვაკეთან კაკის და მადლობას ვეტყვი. ყველა ძალიან მე უკვე 6 სიმღერა მაქვს მე კაკის და ძალიან დიდი მადლობა, რომ ესეთი მაგარი მეგობარი ხარ და ესეთი ნიჭიერი ხარ. Ну, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი სხვა კომპოზიტორებიც ახლა მე ნამდვილად არ მინდა, რომ ვინმე გამოვაკლო და ძალიან ბევრი დამსახურებები ეგ იგივე ლილიკო ნემსაძეს, იგივე ნანა ბალახაშვილს. რა ვიცი, მაქვს ძალიან ცირაბზიშვილი. ცირაბზიშვილი, ჩემი ოქრო ბრილიანტი, არა მარტო კომპოზიტორი, მთელი ჩემი სიმღერების
მუსიკალური გამფორმებელი სწორედაც რომ ცირაა და მოვიკითხავ ძალიან დიდი სიყვარული ჩემი მეგობარია და აი უზომოდ ვაფასებ და მიყვარს. ცირას განსაკუთრებული ხელწერა აქვს, რომელ ხელწერასაც აი მილიონისგან გამოარჩევ და არა მარტო კომპოზიტორი მე თუ მკითხავ. ბოლო დაწერა ჩემთვის უსაყვარლესი ადამიანისადმი მიცნული სიმღერა მამაჩემის ხსოვნას მე მოვალშენთან და ამ სიმღერას კიდე რაღაცა სხვა საკრალური დატვირთვა აქვს და სხვა განზომილებაში მაგდებს ეს სიმღერა და არ არსებობს მე ის ვიმღერო ან ცოცხლათან მოვისმინო თუნდაც ჩემი ნამღერი არ მინდა ეს მაყურებელმა და მსმენელმა ცოტა ისე გამიგოს მე ყოველ ჯერზე მეტირებ ალბათ ეს იმღერა ემოციებს იწვევს მამასთან მოგონებებს მამასთან ყველანაირ გამრილ წუთს და ცხოვრებას რომ თვითონ ამ გოგომ ცირამ შეგააკეთა ისე რომ ეს ყველაფერი თითქოს გაიარა ჩემთან ერთად და მამოგზაურებს ამ სიმღერით მამასთან ერთად. ახლა მამაზე ჩამოვარდა საუბარი შენ თვითონ შეეხე ამ თემას და არ მინდა ახლა ცოტა მინორული ხაზი გავს მაგრამ მე ვიცი რომ მენტორიც იყო შენი мама хода ай эхла ай შენი გადმოსახედიდან რომ სიმღერასაც ასრულებ რომ სიმღერასაც სცენაზე რო გამოდიხარ მაყურებელს შუქნი სადღაც აქვე ცნობიერად ხო არ არის რომ ай мама эхла ამ გერაზე მეტყოდა რომ სოფო აქ რაღაცა ან რაღაცა ხაზს ხო არ გაავლებდა мама იყო შენ თქვის არის მენტორი პირველი მასწავლებელი ჩემი და მან მაზიარა ნამდვილ ქართულ სიმღერას აი ეს მე მინდა ხაზი გავუსვა, იმიტომ რომ თვითონ იყო ჭეშმარიტად ქართველი კაცი, თავისი სიმღერით, თავისი ცეკვით, თავისი სიტყვაპასუხით, თავისი თამადობით. ანუ მე ჩემთვის ხვიჩა ბედია არის მაგალითი და ყოველთვის იქნება კაცობის და ხელოვნების და მისი შეფასება კიდე ყოველთვის იქნებოდა. არასოდეს შენიშვნას არ მეტყოდა მას ისე გამაკეთებინებდა ახლიდან, რომ შენიშვნას არ ქონდა, ანუ შენიშვნას ვერ დავარქმევი რა. ხო, შენიშვნის ის არ ქონდა. ყოველთვის ვცდილობ რა როგორც მამას მოეწონებოდა და გაუხარდებოდა ისე ვიმღერო ყოველთვის. ანუ ქეცნობიერად მაინც ერთ-ერთი ყველაზე ის არის მთავარი შეფასებელი და ზუსტად ვიცი რომ იგი ყოველი ჩემი და ჩემი ძმის წარმატებით და ნაბიჯებით ძალიან ბედნიერია და ხარობს იქ სადაც არის. ბორიაგადა ეს უნდა თქვა აუცილებლად. ბორისი რომელიც ანდუყაფარი ლიპარიტი და ასე შემდეგ. არ ვიცი შეიძლება როგორც და ცოტა ის ვარ აკრა სუბიექტური ვარ მაგრამ ამ ართლი რო სუბიექტური ვარ დედამიწაზე ერთ-ერთი საუკეთესო მომღერალია ჩემთვის შენ გენაცვალე მოიცა ტაში მომნახო ტაში მომნახო ბორის მოვიკითხავთ ბორიკოს და ბორის მართლაც რომ განსაკუთრებული ნიჭის ადამიანია ჩემთვის. აბსოლუტურად გეთანხმები, დაძმა ბედიები ყოველთვის იყვნენ ესე კაშკაშა ვარსკვლავები ჩვენს შოუ ბიზნესის ულამაზეს ცაზე. სოფა, ეხა გვესმოდა საოცარი ჰანგი, რომელსაც ქვია მიყარხარ. კაკი ბოლქვაძის არაჩვეულებრივი ჰანგი. სანამ ჩვენს რუბრიკაზე გადავალთ, მანამდე მე მინდა მადლობა გადაგიხადო შენ იმისათვის, რომ ახალ თაობას ესე უდგეხარ გვერდში, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ბავშვი შენთან არის სტუდიაში. ჩემთან არის სტუდიაში, ბედია სტუდიოში. ძალიან მაგარი ბავშვები მყავს და მინდა ის აღნიშნო, რომ ყველა ბავშვი მე თვითონ ვამეცადინე. შენაც ყოველ ცხოვრებას გაუმარჯოს. ნამდვილად და ეს არის ძალიან დიდი სიამოვნება. კიდევ აი ხო შეიძლება რომ რაღაცა ნერვი არ ყოფნიდეს თუ რაღაცა არ არსებობს, მაგრამ ნერვი ამე ფურჩი ისეთი დიდი სიამოვნება თან ნიჭიერ ბავშვებთან მუშაობა და მე მყავს რამოდენიმე რომელიც ზუსტად ვიცი რომ დარჩება სცენაზე და მათთან მუშაობა შემთხვევით ძალიან დიდი სიამოვნებაა და მოკლედ მე მგონი კაკის მუშაობს შენთან მე და კაკის გვაქვს სტუდია ეს კაკის იდეა იყო სხვათა შორის რომ მე სტუდია გამეხსნა და თან ნიჭიერი კაცია კაკი კი ძალიან ნიჭიერია და რა თავარია ყველაფერთან ერთად კიდევ ამ ბავშვების სწორად შეფუთვაში მეხმარება. ჩვენ მათ უღებთ კლიპებს, უწერს ახალ სიმღერებს და მეხმარებით რომ ახალ-ახალი ნაბიჯები გადადგან ბავშვებმა და მოკლედ უკვე მეოთხე წელია ჩემი სტუდია არსებობს და ძალიან გვაყოფილი ვარ რომ კიდევ ეს ერთი პატარა ოჯახი მყავს კიდე ჩემი მეორე ოჯახი.
ეს აპლოდისმენტები კაკის შენ სტუდიას და ჩვენი რუბრიკა, რომელსაც ქვია მეც მიმღერია. სანამ დავიწყებდით ჩვენ გადაცემას, მანამდე ესეთი სახალი სოპოპური გავიდა შენი შესრულებით. მანამდე მე აღნიშნე კიდეც, რომ ძალიან ბევრი სიმღერა, რომელიც დავით შენი შესრულებით, ქალაქურ სტილში, ესე ლირიულ სტილში, ბალადურ სტილში, საყოველთაო მოწონებას და სიყვარულს იმსახურებს, მაგრამ აქ გვაქვს შეხება, რა ქვია, სიმღერას და არ მაგარი დასახელება აქვს, ხო? მოსალხენი პოპური. მოსალხენი, ხო. დედა მე სულ მოსალხენი პოპური, ოღონდ ამ პოპურში არის არაჩეულებრივი კომპოზიტორების სიმღერები. ხო, ნაკრებია რა თქმა უნდა. რომელიც გავაკეთე, ასე ვთქვათ, უფრო ჩემი ემიგრანტებისთვის. ეს არის მოვიკითხავ ძალიან დიდი სიყვარული. განსაკუთრებული შეხება მაქვს მე ჩემს ქართველ ებრაელობასთან. ძალიან ხშირი სტუმარია მათი. მოვიკითხავ დიდი სიყვარული და აი მათთვის გავაკეთე ეს პოპური, მაგრამ მანამდე იყო თქვენ გიმღერით ბედია, რომელიც ძალიან ხუმრობით ჩავწერე და ცოტა მეუხერხულებოდა, ხა ამას პირველად ვამბობ. მე მინდა გიორგი წერეთელი მოვიკითხო დიდი სიყვარულით, იმიტომ რომ რაღაც შოუსთვის დაწერა ეს სიმღერა და მე და ოთარ ტატიშვილმა ვიმღერეთ ეს დუეტი და ისეთი აღფრთოვანება და მოწონება დაიმსახურა და რაღაც კოლოსალურ ნახვებზე ავიდა, რომ გადავწყვიტე, რომ მარტოს ჩამეწერა და რა თქმა უნდა გიორგისგან ამის ის კონდა მწვანე ანთებული. მე იყო უკვე ეს პოპური და ეხლა მოვედი ახალი სიმღერით ჩვენთან. ხო, ამ თემაზე აუცილებლად ფოლო ლუკა, ფოლო ლუკა უნდა ესე გემრიო. ხო, ანუ იცი რა იყო პერიოდი, რომ მე რაღაცა მომენტში ყველაფერს არ მღეროდი. ანუ ალბათ ეს რუბრიკა გაქვს, ხო? მეც მიღებია. ხო, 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 მეც მიღებია. და ძალიან ცდებოდი. ძალიან ცუდად ფიქრობ, რომ არ არსებობს, როდესაც კარგი მომღერალი ხარ. ყველა სეგმენტს უნდა შე. ყველას უნდა ასიამოვნო, უნდა ყველა აბსოლუტურად ყველას უნდა ასიამოვნო. კი, აუცილებლად და ჩვენ ხა მე პირადად ყოველთვის ძალიან ვერთობოდი და კარგად ვკეიფობ ასეთ სიმღერებს. მე არი ხა მე რომ მემღერა, ამას ადრე ვთვლიდი, რომ არიყო ეს თუ საჩემო, მაგრამ საჩემო კი არა, გადასარებათაც არის საჩემო. და ძამწდებოდი და მე მინდა რომ ძალიან სწორად გამიკოს მაყურებელმა, რომ ეს არის ჩემი ასე ვთქვათ არასწორი დამოკიდებულება, რომელიც შემდგომში გამოვა სწორად. და ძალიან მიხარია და ბევრს ჩავწერ ესეც, იმიტომ რომ ძალიან დიდ მოწონებას იმსახურებს. კეთილი და პატიოსანი ჩვენი გადაცემა, ჩვენი აი ესეთ იმ ფაზაშია, ნუ ჩვენი გადაცემა იმითია ღირსშესანიშნავი, რომ აქ მოსული ყველა ის შოუ ბიზნესის კაშკაშა ვარსკვლავი ჩემო ძვირფასო ღაღადებს ცოცხლად. ხო. და დადგა დრო და ჟამი, როცა სოფო ბედიამაც უნდა იღაღადოს ცოცხლად. მაშინ შეგისრულებთ აი ამ ბოლო პერიოდში ჩაწერილ ისევ ჩემი კაკი ბოლქვაძის სიმღერას, ლექსი არის შორენა ტაბატაძის და მადლობა შორენას მოვიკითხავ სიყვარულით, უნიჭიერესი გოგოა შორენა. არანჟირება რა თქმა უნდა ჩემი ცირაფს იშვილის და დღეს შევეცდები, რომ ცოცხლად გიმღეროთ. გამაგვიანდა კეთილი და პატიოსანი ბატონებო და ქალბატონებო, ულამაზესი სოფო ბედია.